კიდევ ერთი ექსკლუზივი შემოგინახეთ ინტერვიუ EBRD-ის პირველ ვიცე-პრეზიდენტთან იურგენ რიგტერინკისთან ჩავწერეთ. ეს ამ რანგში მისი პირველი ვიზიტი იყო საქართველოში. ჩვენი საუბარი შეეხო ყველაფერს, რაც დღეს მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის და სტაბილური საინვესტიციო კლიმატის შენარჩუნებისთვის. საინტერესო გზავნილებიც მივიღეთ და რჩევებიც. ამაში სულ ცოტა ხანში თავად დარწმუნდებით. Mr. Iurgen, thank you for being with us and taking our მოგესალმებით ბატონო იურგენ, დიდი მადლობა რომ პასუხობთ ჩემს შეკითხვებს. ჩემი პირველი კითხვა ასეთი იქნება: რას მიიჩნევთ საქართველოს ეკონომიკის მთავარ მიღწევად და გამოწვევად 2012 წლის შემდეგ? Since 2012 and in coming years. As you probably know, EBRD has been active here already for როგორც იცით, EBRD საქართველოში უკვე მრავალი წელია, რაც ძალიან აქტიურად მუშაობს. დღესდღეობით ჩვენ ვართ ერთ-ერთი მთავარი ინვესტორი ამ ქვეყანაში 3.4 მილიარდის ღირებულების ჯამური ინვესტიციით 235 პროექტში. ამით იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ ვაქტიურებთ ეკონომიკის პრაქტიკულად ყველა სექტორში, ფინანსური, ენერგეტიკის წარმოება. აქვე ისიც შემიძლია ვთქვა, რომ ერთ სულზე ინვესტიციებით საქართველოს EBRD-ის ყველა სხვა ქვეყანასთან შედარებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აქვს. ეს მაჩვენებელი თავისთავად იმაზე მიუთითებს, რომ ჩვენ საკმაოდ წარმატებულად ვოპერირებთ ამ ქვეყანაში. ამდენად მთავარი გამოწვევა არის სწორედ ინვესტიციების არსებული დონის შენარჩუნება, რაც შეიძლება მაღალ დონეზე. ეს კი მხოლოდ სტაბილური საინვესტიციო კლიმატის პირობებში იქნება შესაძლებელი. როგორ აფასებთ ამ კლიმატს დღეს საქართველოში? Today. That's a very good question and it's ძალიან კარგი და თან კომპლექსური შეკითხვაა. სიმართლე გითხრათ, ჩემთვის ამ ეტაპზე რთულია ზუსტი შეფასების გაკეთება, რადგან საქართველოში პირველად ვარ EBRD-ის პირველი ვიცე-პრეზიდენტის რანგში და ვფიქრობ, არ არის მიზანშეწონილი ჩემგან სიტუაციის შეფასება მაშინ, როცა ქვეყანაში მხოლოდ 24 საათია, რაც ჩამოვფრინდი. მიუხედავად ამისა, ბევრი ბიზნესისგან და სხვა წყაროებისგან მესმის, რომ ქვეყნის ეკონომიკაში გარკვეული არასტაბილურობაა და არსებობს საფრთხე, რომ ბიზნეს კლიმატმა გაუმჯობესება შეწყვიტოს. climate is not further improving. I don't know whether you are არ ვიცი, რამდენად კონკრეტულად იცნობთ დღევანდელ გარემოს, მაგრამ ალბათ ბიზნეს წრეებისგან იმასაც გაიგებდით, რომ დღეს ბიზნეს გარემოს საკმაოდ მძიმე რეგულირების საკმაოდ სწრაფი ტემპია არჩეული. ნაწილს მართლაც ითხოვს ევროკავშირთან ჰარმონიზების პროცესი, მაგრამ მთავარი პრობლემა მაინც ის არის, რომ რეგულირების გავლენა წინასწარ არასდროს ფასდება. რას გვეტყვით ამაზე? What is your take on that? Actually today თქვენს ახალ პრემიერთან მქონდა შეხვედრა. ეს თემაც მოხვდა განსახილველ დღის წესრიგში. როგორც იცით, EBRD-ის ინიციატივით ქვეყანაში ინვესტორთა საბჭო მოქმედებს. პრემიერ-მინისტრმა საბჭო შეაფასა როგორც ძალიან ღირებული ინსტრუმენტი და დაგვირდა, რომ უფრო მეტად მოусმენს ბიზნესს. მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში სხვადასხვა შეხვედრა გვექნება, ამდენად საკმაოდ ოპტიმისტური განწყობით ვართ ამ ეტაპზე, რომ ამ საკითხზე მსჯელობა იქნება. that this will be addressed by the new leadership. Since you mentioned in Investors Council, რადგან ინვესტორთა საბჭო ახსენეთ, შეგიძლიათ დაგვისახელოთ ის მიღწევები, რაც ამ საბჭოს აქვს ამ დროისთვის, როდესაც ამ საბჭოს წევრების აქტიურობის გამო მთავრობამ უკეთესი გადაწყვეტილება მიიღო. successful. The Investors Council in general ინვესტორთა საბჭო ზოგადად საჯარო და კერძო სექტორებს შორის საკომუნიკაციო ძალიან ეფექტური ჩარჩოა. ქვეყნის მნიშვნელოვან ინვესტორებს პირდაპირ კავშირის შესაძლებლობა უჩნდებათ პრემიერთან და ზოგადად ქვეყნის ხელმძღვანელობასთან. როგორც წესი, ეს ძალიან ეფექტური საშუალებაა, რომ მნიშვნელოვანი საკითხები კერძო სექტორთან კონსულტაციების ფორმატში გადაწყდეს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, აქ გავიხსენებდი ცალკეულ მაგალითებს, რაც ევროკავშირთან ჰარმონიზების პროცესს უკავშირდება და ასევე გამოვყოფდი სასოფლო-სამეურნეო მიწების მართვასთან დაკავშირებულ კანონმდებლობასაც. the recent land reforms. What would რა არის დღეს ის რეფორმები, რომელთა გატარებაც აუცილებელია საინვესტიციო გარემოს მიმზიდველობის შესანარჩუნებლად? Now we as EBRD თავარი რაზეც მთავრობამ უნდა იმუშაოს, ის არის, რომ ინვესტორებს გაუჩნდათ მოლოდინი და რწმენა, რომ მდგრად საინვესტიციო გარემოში საქმიანობენ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო 15-20 წლის განმავლობაში საქართველომ დაამტკიცა, რომ მას შეუძლია რადიკალური რეფორმების გატარება ძალიან დიდი წარმატების მიღწევა და რეგიონის ბევრი ქვეყნისთვის სანიმუშო მაგალითად ქცევა. მაგალითად, საქართველო მნიშვნელოვნად გაუმჯობესა საკუთარი პოზიციები კორუფციის აღქმის ინდექსში, ბიზნესის წარმოების იმარტივის ინდექსში და სხვა სფეროებში. თქვენც აღნიშნეთ და მეც დაგეთანხმებით, რომ უცხოელი ინვესტორების გარკვეული ნაწილი ხედავს საფრთხეს, რომ რეფორმირების ტემპი ისეთი აღარ არის, როგორც ადრე და ვფიქრობ, ამ მიმართულებით გააქტიურება იქნებოდა ჩემი მთავარი რჩევა და რეკომენდაცია საქართველოს ხელისუფლებისადმი. to
to Georgia and its leadership. Oh, you mentioned თქვენ ახსენეთ სიტყვა მდგრადი და ვფიქრობ ეს სიტყვა ამ კონტექსტში ნამდვილად საკვანძოა და ნება მომეცით ავხსნა რატომ ვფიქრობ ასე. ბოლო 2-3 წლის განმავლობაში მუდმივად ვაკვირდებით მთავრობების ძალიან ხშირ ცვლას და ძალიან სწრაფ ცვლას. არ ვიცი ამაზე რა კომენტარს გააკეთებს EBRD, გამოცდილებით ვიცი რომ თავ შეიგავებთ. დიახ, არ ცდებით. our impression here in თუმცა საქართველოში ბევრი ვერ ხვდება, რატომ ტოვებენ თანამდებობებს ამ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრები, რომლებიც ამბობენ, რომ წარმატებულები იყვნენ და ბევრს მიაღწიეს. My question to you. ჩემი კითხვა თქვენთან ასეთია, აქვს თუ არა ამ ყველაფერს გავლენა ბიზნეს კლიმატზე და რეფორმების მდგრადობაზე, რაზეც ცოტა ხნის წინ საუბრობდით. Speaking. EBRD is not EBRD არ არის პოლიტიკური ორგანიზაცია. ჩვენ გვსურს თანამშრომლობა ყველა მთავრობასთან. ჩვენ ამას არ ვაკეთებთ მთავრობებისთვის, ამას ვაკეთებთ ქართული ხალხისთვის. რა თქმა უნდა, სიმართლეა, რომ მთავრობების ხშირ ცვლას მოაქვს გარკვეული გამოწვევები და გაურკვევლობები. ვიცით, რომ ერთ წელიწადში არჩევნებია. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მინისტრთა ნაწილი ისევ შეიცვლება. მეორე მხრივ, შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ ბოლო წლებში განხორციელებულ სამთავრობო ცვლილებებს საქართველოს ეკონომიკისთვის რეალური პრობლემები არ შეუქმნია. მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს თუ შევხედავთ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას, ინფლაციის დონეს, ფისკალური დეფიციტის დონეს, ყველა ამ მიმართულებით სურათი საკმაოდ სტაბილურია. და ლარი გაუფასურების ტენდენცია, რომელზეც ბიზნესიც ჩივის და რომელიც როგორც ეროვნული ბანკი ამბობს, უკვე ინფლაციაზეც ახდენს გავლენას. a stable currency is სტაბილური ეროვნული ვალუტა ყველა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია და საქართველოს ამ მხრივ გამონაკლისი არ არის. აქ დოლარიზაციის მაღალ ხარისხს ვაკვირდებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის შემცირდეს. აქ EBRD-ის როლს ვხედავთ ადგილობრივი კაპიტალის ბაზრების თუ სხვა მიმართულებით განვითარებაში და ამ თემებზე აქტიურად მუშაობთ. მეორე მხრივ გაუფასურება დღის წესრიგში დგას არა მხოლოდ ლარის, არამედ ბევრი სხვა ვალუტის შემთხვევაშიც და თუ გავითვალისწინებთ იმასაც, თუ რა ვითარებაა საქართველოს ყველაზე მსხვილ სავაჭრო ქვეყნებში, მაგალითად თურქეთში ან რუსეთში, უნდა ვთქვათ, რომ ყველა გაურკვევლობის მიუხედავად ლარმაც და ქვეყნის ეკონომიკამაც საკმაოდ გამძლეობა აჩვენა. and the lari held up remarkably well. Since you said that EBRD is რადგან ახსენეთ, რომ EBRD ბევრ სექტორში საქმიანობს საქართველოში, რომელ სექტორებს დაასახელებდით, რომელთაც მომავალ წლებში ზრდის ყველაზე მაღალი პოტენციალი აქვთ? I don't want to limit არ მინდა თავი იმით შევიზღუდო, რომ მხოლოდ გარკვეულ სექტორებზე გავაკეთო აქცენტი. საქართველოს ეკონომიკა ძალიან დივერსიფიცირებულია, რაც ჩვენთვის იმას ნიშნავს, რომ ბევრ სფეროში უნდა ვიყოთ აქტიურები, თუმცა ბოლო პერიოდში EBRD-ის ჩართულობა გაიზარდა ენერგეტიკის და განახლებადი ენერგეტიკის განვითარების მიმართულებით. და ვფიქრობ, ეს გაგრძელდება, ასევე უფრო ინტენსიურად ჩართულებს გვიხილავთ მუნიციპალიტეტებთან მუშაობის თვალსაზრისით. თბილისში მაგალითად ქალაქის მწვანე ეკონომიკის განვითარების კუთხით ვაქტიურობთ. თბილისი ისედაც ლამაზი ქალაქია, მაგრამ რატომ არ უნდა გქონდეს მაგალითად ელექტროავტობუსები და რატომ არ უნდა შევუწყოთ ხელი ქალაქში უფრო სუფთა ჰაერს. electricity to make the city even cleaner. and also you are ხარს involved უჭერთ მცირე და საშუალო ბიზნესსაც, აქ რა შედეგებს მიაღწიეთ? as well. We are indeed a ნამდვილად ამ სექტორის დიდი მხარდამჭერები ვართ. ვფიქრობთ, რომ მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორი, ისე როგორც ყველა სხვა ქვეყანაში, საქართველოშიც ეკონომიკის ხერხემალია. თუმცა ჩვენთვის როგორც ძალიან დიდი ბანკისთვის, რომელსაც ერთი ოფისი აქვს საქართველოში, სადაც მხოლოდ 35 ადამიანი მუშაობს, ძალიან რთული ამ სექტორში ყველა ბიზნესზე უშუალოდ ვწდომა. ამდენად ამ საქმეს ჩვენს პარტნიორებთან ერთად უძღვებით. კომერციულ ბანკებთან, რომლებიც ჩვენი დაფინანსების გამტარები და შუამავლები არიან. ამას გარდა ჩვენ საკონსულტაციო სერვისიც გვაქვს, სადაც ამ სექტორის 3000 წარმომადგენელს უკვე დავეხმარეთ. ჯებები მოიცავს IT საკითხებს, რისკ მენეჯმენტის საკითხებს, ვებგვერდის გამართვას, ნებისმიერ პრაქტიკულ საკითხს. can be everything. What is your როგორ აფასებთ საქართველოში ახალი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემოდინების ტენდენციას, რასაც ჩვენ რიცხვებში ვუყურებთ, ახალი ინვესტორები პრაქტიკულად არ გვყავს და ინვესტიციებიც იგლებს. ბიზნეს გარემოს მიმზიდველობაზე ვსაუბრობთ და როგორ ფიქრობთ, რა დასკვნის გამოტანა შეიძლება პირდაპირი უცხოური ინვესტიციების დინამიკაზე დაკვირვებით, მათ შორის ამ თემაზეც? in Georgia or investment climate in Georgia? Another good question. კიდევ ერთი კარგი შეკითხვა, მაგრამ ნება მომეცით არ დაგეთანხმოთ. სულ ახლახან წავიკითხე ერთი სარეიტინგო კომპანიის ანგარიში, რომელმაც საქართველოს სუვერენული რეიტინგი გაუზარდა. ამის ერთ-ერთი მიზეზი, რასაც სააგენტო ასახელებდა, მათ შორის იყო პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ქვეყანაში საკმაოდ სტაბილური შემოდინება, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 7% შეადგენს. 3% of GDP. Probably you are სავარაუდოდ თქვენ Fitch Ratings გულისხმობთ მე სხვა სტატისტიკას, თუმცა რადგან ეს სააგენტო ვახსენეთ, Fitch-მა ისიც თქვა, რომ მომავალ წლებში პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისთვის ყველაზე მიმზიდველი ანაკლიის პროექტი იქნებოდა, რომელიც დღეს შეიძლება ითქვას გაკინულია და ადგილიდან არ იძურის. მინდა ამ თემაზეც გთხოვოთ კომენტარი. comment on that.
I think it's fair to say. ალბათ სამართლიანია ვთქვათ, რომ ანაკლია ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, უბრალოდ შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და სხვათა შორის არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ რეგიონისთვისაც. გუშინ სომხეთში ვიყავი, სადაც მთავრობასა და კერძო სექტორის წარმომადგენლებს შევხვდი და ისინიც მელაპარაკდნენ, რამდენად მნიშვნელოვანია ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტი. მიუხედავად ამისა, დღეს ის ვითარებაა, როდესაც საუკეთესო სტრუქტურის ძიება მიმდინარეობს თუ როგორ უნდა განხორციელდეს ეს პროექტი. შეხვედრა მქონდა თქვენს პრემიერ-მინისტრთან და განვაცხადე, რომ ჩვენ მზად ვართ ჩავერთოთ ანაკლიის პროექტში თუ მივაგნებთ კომერციულად გამართულ გადაწყვეტას. რას გულისხმობთ? რას ნიშნავს ჩართვა და კომერციულად გამართული გადაწყვეტა? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. I cannot tell you that. დეტალებს ჯერ ვერ გეტყვით, რადგან ეს ყველაფერი დამოკიდებულია რა გადაწყვეტილებას მიიღებს მთავრობა, რას გადაწყვეტენ თავად სპონსორები, კომერციული პარტნიორები. იდეალურ ვითარებაში EBRD-ის ჩართულობა საჭირო შეიძლება არც გახდეს. იცით, რომ EBRD განვითარების ბანკია და მხოლოდ მაშინ ერთვება საქმეში, როცა კომერციულ ბაზარს პოტენციალის ათვისება არ შეუძლია. ამას ჩვენ ასე ვუწოდებთ დამატებითი ჩართულობის საჭიროებას. ჩვენ ვუთხარით პრემიერ-მინისტრს, რომ თუ კომერციული ბაზარი ამ პოტენციალს ვერ აითვისებს და ჩვენ გვესმის, რომ ეს ძალიან კარგი პროექტია, ჩვენ მზად ვართ შევასრულოთ ჩვენი როლი. And finance partner.